ჩვენ ვართ Toyota Center Tegeta-ში. დღეს თქვენს ყურადღებას არ გავამახვილებთ შოურუმზე, უახლესი ავტომობილების არჩევასა და იდეალურ მომსახურებაზე. განაგრძოთ გზა და მივიდეთ იქ, სადაც წესით შესვლა აკრძალულია. თუმცა გამონაკლისი სახით დღეს ჩვენ ამის შესაძლებლობა გვექნება. ეს არის Toyota Center Tegeta სამღებრო სათუნუქე უბანი. აქ მანქანებზე ზრუნავენ პროფესიონალები. ავტომობილის დაშლა აწყობა. სათუნუქე უბანი და ალუმინის ცივად გასწორება. შესაღებად მოსამზადებელი სივრცე. სამღებრო სივრცე. ამ სივრცეში განსაკუთრებული ამბავი ხდება. საღებავის შეზავების ლაბორატორია. კერამიკული პოლირება. ყველაფერი ნათელია, დრო ამივხედოთ ჩემ მანქანას და მივანდოის პროფესიონალებს.